ქალაქი არ იყო ხელმცენარეების აღწერა, ბატონო შეოთამ ქალაქის მერმა შექმნა განყოფილება, რომელიც დაკომპლექტების პროცესია, ფაქტიურად ვერ დააკომპლექტეთ. ხელახლა გამოცხადა კონკურსი და ველოდებით, რომ სპეციალისტები დაკომპლექტეს. აღნიშნული განყოფილება ჩემ სამსახურში შემოდის და ამის შემდეგ მოხდება თითეული ხის აღწერა, დაფიქსირება, წლოვანების დადგენა, ჯიშების დადგენა და გახდება გაკეთება სრული ნუსხა. და ამის საფუძველზე გვექნება მსჯელობა იმისი, რომელი შესაძლებელია, რომ ვთქვა, მოიჭრას და შეიცვალოს ახალი ნარგავებით, ან გააგრძელოს ჩვეულებრივი ფუნქციონირება ხერმა.